გულით რას ვერ იყიდით? სიყვარულს. თქვენ შეყვარებული ხართ? არა ვარ. რატომ? აუ. მაინც როგორ ფიქრობთ, აი რატომ? ნახინჯი ვარ. რა ხარ? არ თქვა ეგ, არა, ყველა თავისებურად ლამაზია. მადლობა. შენც შენებურად ხარ ულამაზესი და ძალიან უსეპატიურესი ხარ, არ თქვა ეგ. აუცილებლად ნახავ მერე მომავალში, არ უნდა ეჩქარო და მომავალში ნახავ იმ აი ზუსტად, კარგი, ხო, კარგი გარეგნობა რო გაქვს, მაგიტომ მოვედი შენთან, თორე კი არ მოვიდოდი, მე აქ კარგი გარეგნობის ხალხს ვეძებ. მართლა. სულ ბედნიერი ყოფილიყავ და მე ჯერ აღარ თქვა ეგ. არ ხარ მახინჯი საერთოდ. აი ორი გოგო გეუბნებით. მიდი ბედნიერი ყოფილიყავი, მადლობა და აუცილებლად სიყვარულიც გექნება, ბედნიერებაც და ყველაფერიც. კარგად იყავი. რას ვერ იყიდით ფულით? შალვას. შარვალს? კი. <laughs> სხვა რამე? სხვა არა, არაფერი. მაგალითად ბედნიერებას არ ფიქრობთ ეგრე? არა, არ მინდა ისეთი რაღაცა. აჰა. მადლობა. მადლობა ბედნიერად. შარვალსო. შარვალს ვერ ვიყიდი ფულითო. <laughs> ფულით რას ვერ იყიდით? ფულით რას ვერ ვიყიდით? კი. სიყვარულს. ვინ რას ფიქრობ? შენ რას ფიქრობ? სიყვარულს. შენ რას ფიქრობ? სწორედ პასუხი. შენ რას ფიქრობ? არაფერს არ ვფიქრობ. კარგი. <laughs> შეყვარებული ხარ? რატო ფიქრობ, რომ სიყვარულს ვერ იყიდი ფულით? დაიკიდე. ჰა? კითხვა ვერ გავიგე, ბოდიში დიდი. რატომ ფიქრობთ, რომ სიყვარულს ვერ იყიდით ფულით? გაიცი შენ პასუხი, აი შენი სიყვარული არ ვიცი. შეყვარებული ხარ? ოი, მე ხო და სულ ბედნიერები ყოფილიყავით და შენ? მე ძალიან ცუდი შეკითხვა იყო. პას. მე ვარ რა. შენ ხარ, შენც ბედნიერად ყოფილიყავი, მადლობა ძალიან დიდი. რას ვერ იყიდით ფულით? სიყვარულს ალბათ, არ ვიცი. თქვენ შეყვარებული ხართ? აუცილებლად გეყოლებათ შეყვარებული და საცოლეც და ყველაფერი. ბედნიერი ყოფილიყავი. ნახო. არ ვიცი, საცოლე რა მათქმევი. კაი, საცოლე ცოლი შეყვარებული ეყოლება, ხო? მომავალ. რომელი ვიღაცა ეყოლება მაქედან, ხო? რას ვერ იყიდით ფულით? სიყვარულს. სიყვარულს? მართალია და თქვენ ეხლა შეყვარებული ხართ? არა. ვინმე მოგწონთ? არ ვიცი, არა. ვინმე გიყვართ? კი, ბევრი მიყვარს. რა თქმა უნდა, სულ სიყვარულში ყოფილიყავით და ბედნიერებაში. მადლობა თქვენს. მადლობა დიდი. რას ფიქრობთ აბა? რას ვერ იყიდით ფულით? აუ, სიყვარული, ჯანმრთელობა. ჯანმრთელი ხართ? ჯერჯერობით კი. <laughs> კიდევ კარგი. შეყვარებული ხართ? დიახ. სულ ბედნიერი ყოფილიყავ. <laughs> მადლობა. და სულ ჯანმრთელი. ჯანმრთელი ხარ ნამდვილად? ჯანმრთელი ხარ? ჯერჯერობით კი. და მერე მივხვდი რა. გამარჯობა, გარდაცვალე. გახსოვართ? როგორ, თქვენი დავიწყება შეიძლება ჩემო ლამაზებო? მადლობა ძალიან დიდი. შენ ჩამოდექი აქ ინტერვიუს მართლება. <laughs> ის ხალხის, აი ხალხს ძალიან უყვარხართ. მართლა. და მოვედით. გავაცანი თავი და შევოყვარე? კი, ძალიან უყვარხართ ხალხს. იცოცხლეთ, მაყურებელს ძალიან უყვარხართ. ხო. და ეხლა საინტერესო კითხვა მაქვს თუ რას ვერ იყიდით ფულით? ყველაფერს ვერ იყიდის ადამიანი ამ ქვეყანაზე ფულად. აბა საიდან ვთქვი მე ეს ციტატა? დათა თუთაშხია არა გაქვთ წაკითხული? კი, როგორ არა. აი იქიდან არის ახრები რო დაადგებიან დათას და რო ეტყვის მერე ისო დაცალეთო ადგილო სამ მანათს გთავაზობენო და მერე ნოტაციას რო აი მაგას ვერ იყიდის. არა ხო ეხლა ყველაფერს ვერ იყიდი, ესეა სიყვარულის. კი. სიყვარულში ეხლა რა არის განივრთებული, რო იტყვი. რა თქმა უნდა ინტიმური სიყვარული ქალის და კაცისა. მაგასაც ვერ იყიდი ჩემო კაცო. სიყვარული ისეთი გრძნობაა, რომ ახლა სულ განყენებულია ეგ არა. ასე ვთქვათ. თქვენ თუ გყვარებიათ ვინმე ცხოვრებაში? კი, როგორ არა, კაცო, მაგრამ ეხლა ეს არის გაუმართლებელი სიყვარული იმდენად, რამდენადაც ეს იყო ცალმხრივი ჩემის მხრიდან და იმიდან არ მოდიოდა და ეს გაგრძელდა საკმაოდ დიდი ხანი, 10 წელიწადი და როგორ იჩაგრება ამ შემთხვევაში ადამიანი? თავმოყვარეობა გელახება პირველ რიგში. ხო, არა? და ნუ მაინც დაჩაგრულად გამოდიხარ და ეხლა ორმხრივი მე არ გამომისდია და ცალმხრივი რო ეგეთი ძლიერია რა, ორმხრივი რაღა იქნება. ორმხრივ, ხო, ორმხრივი რაც იზავს, აი რატო არა, ხო? ესეა გენაცვალე რა. ისე იცხოვრეთ, ისე რომ აი როგორი მიდგომით და იმით რომ. თავი არავის დააჩაგრინოთ. ხო, აი ესე გენაცვალებთ და გისურვებთ ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და ბედნიერ მომავალს ჩემო კარგებო. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ძალიან დიდი, ბედნიერად. მოიცე, მოიცე. მორჩა. ძალიან საყვარელია. ნუ, თქვენ როგორც გატყობთ ორივეს, წარბები გაქვთ თქვენ თუ არ ცდები ორივეს. კი. მე ისე ვხედავ. მადლობა ძალიან დიდი. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. არ დამივიწყო. არა, არა. აბა არ დამივიწყო. ძალიან დიდი მადლობა.